Am sezonზე დავხურეთ 4 პარტნიორი ფერმერი. სექტემბრის თვეში, ანუ როცა დაბაგება მიმდინარეობს უკვე და უნდა დაბაგდეს საქონელი. ძირითადი მიზეზები იყო არასაკმარისი საკვები, მოულელობა, პირველ დღეს ძალიან ხშირი დაცემის ფაქტები და იმ პირობების არ შექმნა, რაც ხელშეკრულებაში გათვალისწინებული ჰქონდა და უნდა ქონოდა ფერმერს ჩვენი მოთხოვნები დაკმაყოფილებული. იმიტომ რომ ჩვენიდან ძალიან დიდ დახმარებას იღებდა და გვერდში დგომას. დაგვეხმარა პირველ დაწყებაზე მართლა პირველ დაწყებაზე და მერეც დაგვეხმარა, მაგრამ მე პრაქტიკამ სხვა რა მიაჩვენა. 95,000 ლარი გამოგვიყვეს ამ ფერმის მშენებლობისათვის. ეს ფერმები ხო ავაშენეთ. ხო და შემდგომში საქონელი მოგვცეს. აი ამ ბოლოსში მყავდა 60, ისე 50 სული მყავდა. ჩვენ ყოველთვიურად მათ ურიცხავდით მომსახურების თანხას. ზრდასრულზე იყო 600 ლარი. ყოველ ერთ სულზე წელიწადის განმავლობაში 700 ლარი. პლუს ვეტერინარული მომსახურება, პლუს ხორბილთ მომარაგება, ეს სრულიად უსასყიდლოდ. ქვამარილი და ესე შემდეგ. თივა ეს თვითონ უნდა ეწარმოებინა და თვითონ უნდა მიეტანა, რა თქმა უნდა. თივით ჩვენ არ ვამარაგებდით და ეს არც ყოფილა ხელშეკრულებაში გათვალისწინებული. ამ საქონელს ჭირდებოდა რაღაც 45,000 ლარის თივა მაინც ჭირდებოდა. ეს შეუძლებელი იყო უკვე რა 3 წელიწადი აი ბანკის ვალი არ დამიტოვებია ყველაფერი გავაკეთე. გავუკოტრდი დიახ, აი ამ სულამ სიტყვის მნიშვნელობით. ადრე თუ იყო აი პირველ დაწყებაზე მაგალითად ჩვენ თუ პრესები გვიჯდებოდა მაგალითად 4, მაგალითად ლარი 5 ლარი. აი ამ ბოლო წლებში უკვე ესე წავიდა რომ აი 8 ლარზე ნაკლეთ მე უკვე ვეღარსად პრესი ვერ ვსქენი. მოპოვება ხდებოდა ჩვენთან მამისონის უღელტეხილიდან. მამისონის უღელტეხილზე სახელმწიფომ გამოგვიყო იჯარად მოგცა აღნიშნული მიწის ნაკვეთები, რაშიც დიდი დახმარება გაგვიწია ბლაუშტეინის საქართველოს შუამდგომლობით სახელმწიფოსთან და გადმოგვცეს იჯარით ეს აღნიშნული მიწის ნაკვეთები. ზა ვერ იყო მოწესრიგებული იმ დონეზე, რომ სამხიდიანი მანქანით მისულიყო და წამოგვეღოს პროდუქცია. ვეღარ მოვიპოვეთ დროულად და ვეღარ ჩამოვიტანეთ და ვერ ვასწრებდით იმ რაოდენობის თივის ჩამოტანას, რასაც თქვათ 4 ლარში ჩავჯდებოდით 1 ტუკის ღირებულებით. 4 ლარში, იმიტომ რომ ბლაუშტეინის საქართველოს ხელშეკრულებით მოცემული ჰქონდა, ჩვენ რო შეგვეძინა ეს თივის პროდუქტი 4 ლარის ღირებულებას თვითონ გვიხდიდა. მინიმუმ 6 ლარი მაინც გვიჯდებოდა, აი იმ შემთხვევაში რომ მოგვეტანა თბილისიდან თქვათ. თვით ღირებულება ამან გაზარდა თივის და მე ჩვენ გვჭირდებოდა 2 ლარის და 3 ლარის დამატება, რაც უკვე გამოიწვია ჩვენში უკვე ხელის მოწარვა მოგება კი არა ზარალზე გადავდიოდით და ჩვენამდე საშუალება არ ჰქონდა ამ ხელა ზარალი გაგვეწია. შესაბამისად იმ რაოდენობის თივას ვეღარ ყვებას ვეღარ ვახორციელებდით აღნიშნულ იმაზე პირუტყზე და კომპანიამ თავის საქონელი არ დახოცო და ადგა და წაიყვანა. ვაცხადებ ახლა რომ მთელი რასაც ჩემს პერიოდში 1 წელზე მეტია მე ონის მუნიციპალიტეტის მერი ვარ, ჩემთან არავინ არ მოსულა, აბსოლუტურად არავინ და არავის მოუთხოვია სათიბემდე მისასვლელი გზის კეთება. პირიქით, ჩემი ინიციატივით ერთ-ერთ სათიბებზე ეს ქმერს შეეხება, გაკეთდა გზა და თავისუფლად შეეძლოთ მისულიყო და გაეთიბა და კიდევაც გამოიყენა ეს ადგილობრივმა ფერმერმა. თუმცა მეორე წელს აღნიშნული ფერმა დაიხურა. ჩვენთან ჩამობრძანებული იყო კვირიკაშვილი, პრემიერი ბატონი გიორგი. იყო დაპირებები, მაგრამ რა ვქნა, ის მიზეზად არ შესრულდა ეს დაპირებები, ეს დღეს შემთხვევით უცნობია. როდესაც ბანკს მიმართ ეს და თანხების მოძიება გახდა საჭირო, თავდებში ამ შემთხვევაში ბანკში კომპანია დაუდგა მათ. და მათ ანუ ძალიან ისე შეიძლება ჩათვალეს თავისთავი, რომ აი დასაკარგი არაფერი ჰქონდათ. ანუ არსებული 3 ფერმერი, რომელიც ახლა ჩვენ დაგვჭა, 2 არის ისეთი, რომლებმაც თავისთვის მოიძიეს ინვესტიცია, მათ ჩადეს თუ რა, ანუ ბანკში თვითონ არიან პასუხისმგებლები, ამ შემთხვევაში კომპანია მათ არ უდგათ თავდებში, თვითონ არის თავისი ინვესტიცია, თვითონ განახორციელა, თვითონ ააშენა და ამ შემთხვევაში დასაკარგიც მას აქვს. და მეტი მომდომებით საკეთებენ საქმეს. 2 კვირია თუ 3 რაც მოიყვანეს, ხო აწონილი ხო ავწონეთ და წამოვიყვანეთ. მატება გვაქვს თითქმის 5-6 კილო ყველა საქმე მომატებული. ამ წუთში ვართ აქ დასაქმებული 3 ადამიანი. თივის თუკებს ზოგს ადგილზე ვყიდულობ, ზოგს გააჩნია, სადაც მოიპოვემ თუ რომ შეაღავათიან ფაში, გავყიდულობ. ადგილზე მრავალ ძაში გვიმზადებენ და იქ ავყიდულობ.
თითოეულში ადგილზე გააჩერე როგორ მოურიგდები ახლა კაც მორიგებაზე არის. წელს გადავიხადეთ ადგილზე 4 ლარი. დღეში ვაჭმევთ 20-25-მდე ვაჭმევთ. და შესაბამისად 30 კილო ღერღელს ვაჭმევთ, პურის ღერღელს. იმათ დაცემა ქონდა, საქონელი და ეღობათ. და საქონელი რო დაგეღობება, всё, აბა და მოვლით კიდო ვერ უვლიდენ ისე როგორც საჭირო იყო. მე გაჯარიმებს კომპანია და всё დაჯარიმებით მე პრობლემები გექნა. ვალი დავგედო 95,000 ლარი. და 95,000 ლარი სიზმარშიდაც არ მინახია და ახლა მე მაგას ვერ გავისტუმრებ, ვერაფერნაირად ვერ გავისტუმრებ. თუ ისე წამოვა კომპანია რომ მაგალითად შემეძლება ისე გაანაწილებენ რომ ახლა მე შევძლებ იმის გადახდას, მაგრამ 95,000 ლარი პატარა თანხა არ არის. აი ფერმაც რო აი დღესვე წაიღოს ვერ გადავიხდი. რაჭის რეგიონი მთლიანად ადგილიდან გამომდინარე მესაქონლეობისთან ასოცირდება რა, მთლიანად რაჭა, აი ესეთი მთის პირობები, ესეთი კლიმატი, ესეთი გარემო, აქ მეცხოველეობა არის ძირითადი დარგი. აქედან გამომდინარე ეს პროექტი სწორედ იმას მოიცავდა, რომ რაჭიდან ძალიან იცლებოდა, მიდიოდა ახალგაზრდობა არასამუშაო პირობების გამო. ამ შემთხვევაში ამ პროექტის მიზანი სწორედ ის იყო, რომ რაჭაში შექმნილიყო ეს ძლიერი ფერმერები, ხალხი დასაქმებულიყო და ყოფილიყო სამუშაო ადგილი და ახალგაზრდისთვის ეს ყოფილიყო უფრო სტიმული იმის, რომ ადგილზე ემუშაო და არ წასულიყო მაგალითად ქალაქში სამუშაოდ. და წარმოიდგინეთ ერთ მაგალითად პარტნიორულ ფერმერში რამდენი ადამიანია დასაქმებული თქვენი აზრით? არ ვიცი, რამდენი? 6-7 ადამიანია დასაქმებული. ასეთი უნდა ყოფილიყო 40. უნიკალური ხელშეწყობა იყო, საქონელი თვითონ მოგწვა უფასოდ. თვითონ მომსახურებაში ფულს გვიხდი და მაგრამ TV-ს ყველაზე მეტი იყო TV-ს პრობლემა, დამზადების პრობლემა. აქ პრობლემა სხვა არაფერი არ ყოფილა. ხელშეწყობა გვინდა, დაინტერესება, მოკლედ ის უნდა რა, ერთი პატარა ბიზგები უნდა, რომ ეს პროექტიც რომ განხორციელდეს და ტურიზმიც განვითარდეს. ამ რაჭის რეგიონს ააყვავებს როგორც ტურიზმის განვითარება, ისე სოფლის მეურნეობის განვითარება.